Parliamentet dres rigit mekhute sakhokhodam chozdam tkitseps ombudsmenis pozem khod uchan Nanuashvilis kandidatura zardgneli. Saparlamento umtsiresoba miichnebs rom Nanuashvili kartuli otsnebis interesebze makhla ver dadgeba da partiul gavlenas tavs ver daaghtseps. Umravlesobas ki misi gamotsdilebis imedi aks. Სახალხო დამცველის თანამდებობაზე დეპუტატებმა დღეს მხოლოდ ერთი კანდიდატი განიხილეს. Ქალთა და ბავშვთა უფლებების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დაცვა, საზღვრისპირა სოფლებში საქმიანობის გააქტიურება, პრევენციის ეროვნული მექანიზმის გაძლიერება. ეს უჩანანუაშვილის პრიორიტეტების არასრული ჩამონათვალია. Საქართველოს დამცველის ეფექტური მუშაობისთვის არ არის აუცილებელი და საკმარისი მხოლოდ ანგარიშების მომზადება. Საჭირო არის ადვოკატირება კონკრეტული საკითხების, კონკრეტული ცვლილებების მისაღწევად. Წელი მოხსენების შემდეგ პარლამენტის წევრებმა სახალხო დამცველობის კანდიდატს კითხვებით მიმართეს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ქსენოფობიური განცხადებების თემითა და მიმდინარე დაკავებებზე ნანუაშვილის შეხედულები დაინტერესდნენ. ირაკლი სესიაშვილის შეკითხვა კი არჩევნების წინა პერიოდში გამოვლენილ დარღვევებს ეხებოდა. ზოგადად თუ დაინტერესდებით ასევე იმ საკითხებით, იმ დარღვევებით, რასაც ჰქონდა მათ შორის წინა საარჩევნო პერიოდში და თუ გექნებათ გარკვეული რეკომენდაციები ამ თემასთან დაკავშირებით. როდესაც ხდებოდა ზოგიერთი სამხალხო საზოგადოების წარმომადგენლის გამოცხადება მოღალატედ, რაღაც აგენტად, რაღაცად ხდებოდა მათ საქმიანობაზე ზეწოლა, მე ვფიქრობ, ეს იყო ერთ-ერთი ის ყველაზე ესეთი უარყოფითი ფაქტი, რომელმაც მნიშვნელოვანი ასახვა და სერიოზული გამოხმაურება პოვა სწორედ საერთაშორისო ორგანიზაციების. მიზნეევანიშვილის განცხადება ჩვენ სომეხ თანამოქალაქეებზე, დასავალის ფაშისტური გაზეთის ქებადიდება, არც ერთ ასეთ განცხადებაზე თქვენ რეაგირება არ მოგიხდენიათ. უმცირესობის გასაგონად, როდესაც ლაპარაკობენ რაღაც უფლებების დარღვევაზე, ხო არ დავიწყდებათ მათი პრეზიდენტის ზანგებზე, როგორ ლაპარაკობდა? რა თქმა უნდა, ეს უნდა დაიგმოს. რა თქმა უნდა, ყოველთვის ჩვენი ორგანიზაცია გამოდიოდა იმით, რომ ყოფილიყო განსაკუთრებით სწორედ საჯარო პირების და თანამდებობის და მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან სხვადასხვა გამოთქმული ასეთი განცხადებებზე რეაგირება. ომბუდსმენობის კანდიდატის მიმართ უმცირესობა თავიდანვე სკეპტიკურად განაცხო. საკუთარი პოზიციის გამართლება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა მოგვიანებით არგუმენტებით ცადეს. ბატონო უჩა, თქვენ გძანდებით ოცნების ომბუდსმენი. ეს გნებავთ კომპლიმენტად მიიღეთ, გნებავთ პარტიულ კუთვნილებად, მაგრამ ეს არის ფაქტი. ადამიანი, რომელიც საქართველოს ადანაშაულებს ომის დაწყებაში, ადამიანი, რომელიც გოდიშის მოხდას ითხოვს იმ 100,000-ობით დევნილის მხრიდან მოძალადეების მიმართ, ეს ადამიანი ვერ იქნება სათანადო სახალხო დამცველი. ექიმი ვარ და დიაგნოზს ხანდახან მანძილზე ვსვავ რა, გენდობით თავიდან გონობდით. დავით საგანელიძე მარჩევანის გაკეთებისას უპირატესობა გონებაზე მეტად გრძნობას მიანიჭა. ობიექტური და წარმატებული, ასე აფასებს უჩან.